Անգլիայի մոմავლის բանակի გაიხსნა პირველ ეტაპზე ბანაკში სპორტული ოლიმპიადის 12-დან 18 წლამდე ასაკის 288 მონაწილე დაისვენებს. დანარჩენი 5 ნაკადის შერჩევა კი მოზარდების წარმატებების მიხედვით მოხდება. ანგლიაში წელს ქართველი ემიგრანტები და დანაშაულის პრევენციის ცენტრის მიერ შერჩეული მოზარდებიც დაისვენებენ. ბანაკი საზეიმოდ გაიხსნა პარალელურად ანგლიაში ოლიმპიური ცეცხლის შეტანას იზეიმებს. We'll be right back.